რეპორტაჟი ეთერში ხარ. გამარჯობა. ერთ-ერთი სარემონტო ობიექტია, რომელიც დაწყებული არის რამოდენიმე დღის წინ. 3 დღე, 4 დღეა დაწყებულია. ჩვეულებრივ მწვანე კარკასი ჩაბარდა დამკვეთს. ეს 50 კვადრატი, 50 კვადრატამდე 45-50 კვადრატია, ოროთახიანი, ცალკე სამზარეულოთი და მივიღოთ და ვისაუბრებთ იმ სარემონტო ტექნიკურ დეტალებთან დაკავშირებით, რაც მინდა რომ გაუზიარო ჩემ პოტენციურ მაყურებელს. პირველი 2 დღე უფრო გაცნობითი ხასიათის იქ ტექნიკური დავალება მივიღეთ და ამოცანები დავსახეთ, ასე ვთქვათ. კასკა გვაქვს ასე რომ ეს ის ცხება, მაგრამ რას იზავ? წამო გადავიდეთ უცებ რა. ასლიფტია, ასკრანი, წავიდეთ. არა, ახალსიგილია და სასული გასაღებია, მაგრამ საკარნიზე. აქენ ესე იქნება ხო პრობლემა შეფუთული, კი. ას თუ ისე ბევრი რამეა. წინწაწეული. დავიწყოთ. ეს არის კომპანია მყუდრო, მე მისი დამფუძნებელი ვაჟი როსტომაული გახლავართ. ჩვენ გინდა გაუზიაროთ გამოცდილება ჩვენ მაყურებელს და აგრეთვე ვღებულობთ მათ გამოცდილებას. და ვფიქრობთ, რომ საკმაოდ საინტერესო ვიდეოების სერია შეიძლება გამოვიდეს. სტანდარტული ბინა არის ესა, ერთ-ერთ მშენებარე კორპუსში არის, ჩაბარდა ჩვენ დამკვეთს ეგ ეწოდებული მწვანე კარგასის კონდიციით და ეხლა მინდა თქვენი ყურადღება გავამახვილო იმ საკითხებზე, რომლებიც თან ახლავს ხოლმე მწვანე კარგასის გარემონტების პროცესს, ასე ვთქვათ. კედლები გალესილი არის გიპერით, აპარატით, როგორც ლესავენ ხოლმე, სამშენებლო კომპანიები, სტანდარტულად არის გაკეთებული ყველაფერი. ჩვენ ვაპირებთ იმისათვის, იმიტომ რომ ახალი კორპუსია და ჯდობის კოეფიციენტი არის, რა თქმა უნდა, იმისათვის რომ ბზარები არ აიკიდოს. კეთდება სტანდარტულად ბადე. მიუხედავად იმისა, რომ ამ ბინაში გადაწყვეტილი არის შპალიერის გაკვრა, ზუსტად მაგიტომ რომ ბზარები არ აიკიდოს, ხო ასე ვთქვათ, ხო? ჩვენ მაინც ვაკეთებთ საფასადე ბადეს ვაკეთებთ, შემდეგ ვლესავთ, ანუ ფითხით ვამუშავებთ, ასე ვთქვათ. და შემდეგ უკვე ვაპირებთ რომ გავაკრათ ან შპალიერი, რომელსაც აირჩევს დაუშვათ ჩვენ დამკვეთი, ან ფლიზელინის ქაღალდი ეკრობა და იღებება რაღაც გარკვეულ ფერში, რომელსაც აირჩევს ასევე დამკვეთი. ძალიან კარგი არის ხოლმე მუშაობა, როდესაც წინასწარი დიზაინის მიხედვით მიდის სარემონტო კომპანია, მაგრამ ამ შემთხვევაში სხვა სიტუაცია არის. ამ შემთხვევაში დიზაინი არ გვაქვს და გამოცდილებიდან გამომდინარე და დამკვეთის გემოვნებიდან გამომდინარე უნდა გავაკეთოთ მთელი სამუშაოები და ჩავატაროთ, რომელიც წინ გველოდება. რაც შეეხება ჭერს და საფარდეს, რომელიც საკმაოდ მნიშვნელოვანი დეტალი არის ხოლმე რემონტის წარმოების დროს, იმიტომ რომ ბინის პატრონი აპირებს რომ დაატანოს დეკორატიული საფარდე, ხო, რომელიც კედელზე მაგრდება და ფარდა პირდაპირ, კედელზე დამაგრებული კარნიზიდან ჩამოდის, ხო, საფარდიდან ჩამოდის. მაშინ რა თქმა უნდა წინასწარ ასეთი საფარდის გაკეთებას რა აქ აზრი რომელსაც ჩვენ ვაკეთებთ, მაგრამ ძალიან ხშირი ტენდენცია არის ახლა ბოლო წლების მანძილზე, როდესაც ფარდა პირდაპირ ჭერიდან ჩამოდის და ის ჩასაშენებელი კარნიზი საფარდე, ხო, უნდა დაიმალოს ჭერში. ამ შემთხვევაშიც ასეთი ვარიანტი გვაქვს, რომელიც გულისხმობს, რომ რემონტის მორჩენის შემდეგ, ანუ საფითხის სამუშაოს შემდეგ იქნება ესეთი ჭრილი გაკეთებული კედლიდან კედლამდე და შიგნით ჩაჯდება, რომელიც არ გამოჩნდება საბოლოო ჯამში, იქნება გაკეთებული საფარდე, რკინისაც არის, პლასმასსაც არის, გააჩნია ბიუჯეტი, რა ბიუჯეტში უნდა რომ ჩაეტიოს თვითონ ბინის პატრონი. რა თქმა უნდა, ალუმინის ეგრეთ წოდებული და კარგი ხარისხიანი ჯობს, მაგრამ საბოლოო ჯამში შედეგისთვის მნიშვნელობა არ აქვს ამას. ფარდა მთავარია რომ ჭერიდან მოდიოდეს და იყოს შესაბამისი ჭრილი გაკეთებული, რომელსაც ახლა ვაკეთებთ. ყველა ეს აკეთებს უბრალოდ წინასწარ რემონტის დროს განსაზღვრეთ. იმიტომ რომ ქონია შემთხვევები, როდესაც რემონტი დასრულებულია, ჭერი პირდაპირ მისული არის უკვე რიგელამდე და ამ საფარდის გაკეთებას, რომელიც შეჭრილი იქნება ჭერში სიმაღლეში, ხო, თვითონ უკვე სხვა პრობლემებთან არის დაკავშირებული და უწევს პირდაპირ გარედან დამაგრება ამ საფარდის. ასეთი შემთხვევა რო არ ქონდეს, წინასწარ გაიაზრეთ აუცილებლად როგორი ფარდა გინდათ, რანაირი გინდათ და შემდეგ დაიწყეთ უკვე ეს სამუშაოები, რომლებსაც აპირებთ რომ გააკეთოთ. რაც შეეხება ელექტროდაქსელვას, როგორც უკვე თქვი, რა თქმა უნდა, ელექტროდაქსელვა ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ფაქტორია ეს რემონტის დროს, იმიტომ რომ გათვალისწინებული უნდა იყოს თვითონ ბინის მეპატრონის ცხოვრების სტილი, მისი ყოველდღიურობა, იმისათვის რომ სწორად დაიქცელოს ელექტროწერტილები, იგივე დენსკვიტები, განათების წერტილები და ასე შემდეგ. უკვე ვთქვით, რომ მშენებარე კომპანიები ზოგადად თუ კი არ ჩაერევი მათი დაქსელვის პრინციპში, ხო? სულად მწირე არის ხოლმე მწვანე კარკასის ჩაბარების დროს ელექტროპროექტი, ასე ვთქვათ.
თუ არსებობს დიზაინერული ნამუშევარი, როგორც წესი, ელექტროპროექტიც არსებობს ხოლმე წინასწარ დაგეგმილი და დიზაინერთან ერთად დამკვეთი გადის წინასწარ, რა წერტილები ჭირდება, დამხმარე ნათება იქნება, ძირითადი ნათება იქნება, სამზარეულოს ნათება იქნება, იგივე ტექნიკისთვის იქნება რაღაც გარკვეული შტეფსელები დატოვებული და წინასწარ, როდესაც არის ესეთი პროექტი, ეს ძალიან კომფორტული სამუშაოა მაშინ შემსრულებელი კომპანიისთვის, ამ შემთხვევაში ჩვენთვის. როდესაც არ არის დიზაინის პროექტი, კიდევ ხელ ვამბობ, დამკვეთთან ერთად დეტალურად საჭირო არის გავლა ყველა იმ წერტილის, რომელიც მას ჭირდება რომ ქონდეს, აი მოცემულ ბინაში მაგალითად ხო, სამზარეულოში დგება სარეცხი მანქანა, ჭურჭლის სარეცხი მანქანა, ამისთვის გასათვალისწინებელია რა თქმა უნდა ელექტროწერტილები, რომლებიც რა თქმა უნდა თავდაპირველ პროექტში არ არის გათვალისწინებული. რომ ყოფილიყო მეტი ჩართულობა დაუშვათ დამკვეთის მხრიდან მშენებარე კომპანიის, აი დაქსევის დროს ხო, მშენებარე კომპანიასთან დიალოგი რო ქონოდა და პირდაპირ ეს გამზადებული ბინა არ გადაებარებინა ხო, რაც ადრინდელ ეტაპზე რო დაწყებულიყო საუბარი. რა თქმა უნდა წინასწარ მშენებარე კომპანია მას დაუქსელავდა იმ წერტილებს, იმ რაოდენობას მისცემდა, რაც მას მოთხოვნა შეექნებოდა, მაგრამ ამ შემთხვევაში არის სხვა სიტუაცია, ამიტომ გვიწევს ჩვენ სრულად გადათხრა კედლებისაც, ჭერზეც დაქსელვა გვიწევს, როგორც წესი თითო ოთახში მინიმუმ 2 წერტილი, მინიმუმ 2 ტიპის ნათება უნდა იყოს, ძირითადი ნათება, დამხმარე ნათება. საძინებელში აუცილებელი არის ხოლმე განაწილება ზუსტად ყველაფერის, იმიტომ როგორც აი ამ შემთხვევაში ამ ბინაში ხო, დამკვეთს უნდა რომ სამუშაო სივრცეც მოიწყოს თავისთან საძინებელში ხო, გარდა სტანდარტული ნათებისა, რაც გულისხმობს, ნუ ძირითად ნათებას, დამხმარე ნათებას, ეს შეიძლება იყოს პატარა ბრა ეგრეთ წოდებული, ნუ საწოლის თავზე და დამხმარე შტეფსელი საწოლის გვერდზე და რაღაც ერთიური შტეფსელი პერსასრუტისთვის და ასე შემდეგ. კიდე ამ შემთხვევაში ვაკეთებთ კუთხე, სადაც იქნება ინტერნეტის წერტილი მიყვანილი აუცილებლად სამუშაოდ და რამოდენიმე შტეფსელი თვითონ მაგიდის თავზე და მაგიდის ქვემოთ, რომ შეერთდეს кейსი იქნება, ეს კომპიუტერი იქნება სტაციონარი თუ ლეპტოპი თუ ნებისმიერი სხვა რაღაცა გაჯეტი იქნება, რომ შეერთდეს. ამიტომ საჭირო არის, რომ დაწყების წინ, რემონტის დაწყების წინ, თუ კი არ არის დაუშვათ ელექტროპროექტი, დაწვრილებით მოინიშნოს ყველა ადგილი და გადანაწილდეს, რა თქმა უნდა, ზუსტად იყოს განაწილებული სიმძლავრეები, კონდიციონერთან ცალკე ხაზზე იყოს, სამზარეულოს ცალკე ხაზზე იყოს და არის კიდე რაღაც ლოკაციები სტანდარტულად, სადაც ცალკე ხაზები უნდა იყოს მიყვანილი და დადგეს ცალკე ავტომატები, ასე ვთქვათ. ნუ ეს ყველაფერი პროცესში იკვეთება და თვითონ დამკვეთთან შეთანხმებით ეს საკითხები წყდება როგორც წესი. ამ შემთხვევაში ასე არის, ჩვენ ახლა მივყვებით, ველოდებით დამკვეთს, რომელიც მოვა და ნუ ჩვენ ჩატერებულ სამუშაოს რაღაც ანალიტიკას გავაკეთებთ და თუ კი რამე ჩასაკორექტირებელია, ამასაც ჩავაკორექტირებთ. თუ არ არის ამოცანა, მაშინ ახლა შევიდება დასამხარში, მეორე მხარე შევიდა გავაკეთოთ. მეორე მხარე შეიძლება გაკეთდეს, სადაც საერთოდ ხავს იღებს ადამიანი, რომ შემოწირების აქეთ იყოს. ანუ ამ კედელზე რო გაკეთდეს. აგისებრი? ხო, მე ფიქრა. თუ აუცილებლობა გაკეთდება, მაგრამ თუ დავშოთ ხელს სულ ერთ თაღი იქნება, ანუ 4-5 გვირჩევენ, იმიტომ რომ მალე კეთდება და ნუ წამში გაკეთდება და ფაქტობრივად მაქსიმალური არის. ბინის რემონტის დროს, როგორც უკვე ვთქვით, სხვა დეტალებთან ერთად ძალიან მნიშვნელოვანი არის ძველი წერტილის სწორად დაგეგმა. ისეთ ბინებში, რომელიც ახლა ძალიან ტენდენციურია, ხო, პატარა ბინებს გულისხმობ 40-50 კვადრატი, ხო, სტუდიოს ტიპის ბინები, ხო? როგორც წესი, კეთდება ხოლმე პატარა სველი წერტილი, სადაც ცოტა რთული არის ხოლმე მორგება იმ დეტალების, რომელიც საჭირო რო იყოს. ეს არის საშხაპე, ეს არის უნიტაზი, ეს არის ჰიგიენური შემრევი და არის ხელსაბანი, რა თქმა უნდა. ერთადერთი რაც შემიძლია გირჩიოთ, ნუ ყველას თავის გემოვნების გემოვნებით არგებს, რა თქმა უნდა, სველ წერტილს და ისე საზღვრავს, მაგრამ ძალიან დიდი პლუსი არის ბოლო წლებში დაკიდებული უნიტაზი, რომელიც უდიდესი კომფორტი არის ჰიგიენური თვალსაზრისით და ერთი დეტალი, რომელსაც ნუ ძალიან მივესალმებით, ტრაპი, რომელიც კეთდება ხოლმე დადგმული უნიტაზის შემთხვევაში, ცოტა რთული არის ხოლმე ტრაპის ადგილის დამხმარე ტრაპის ადგილის მოძებნა სველ წერტილში და როდესაც დაკიდებულია ინსტალაცია ჩადებული დაკიდებული უნიტაზი არის, უნიტაზის ქვეშ კეთდება ტრაპი, რომელიც საკმაოდ კომფორტულია, არ ჩანს, არ იწევს ვიზუალურ ხმაურს ეგრეთ წოდებულს და საკმაოდ კომფორტული არის მოხმარებაში. ეს არის პლუსი დაკიდებული უნიტაზის და დანარჩენ შემთხვევებში, როდესაც დგას უნიტაზი იატაკზე, მიდის ხოლმე იქ მერე საუბარი ანტისეპტიკური სილიკონის დამაგრებაზე, მერე შეიძლება გაშავდეს, შეიძლება არ გამოდგეს, შეიძლება რაღაცა გარკვეული სხვა დისკომფორტი იყოს. ამიტომ დღესდღეობით უკვე, ნუ კარგი იქნება თუ მოახერხებთ დაკიდებული უნიტაზის გაკეთება სახლში, რომელიც ნუ ბევრად უფრო კომფორტულია, ჩვენ ესე ვფიქრობთ და ალბათ თქვენც ასე ვფიქრობთ. გაგვიზიარეთ თქვენი აზრი. რა უპირატესობა აქვს თქვენთვის დაკიდებულ უნიტაზს მეორე, ანუ სტაციონარ უნიტაზთან შედარებით? ну ამ ხელმან დაახლოებით 20 სანტიმეტრი მაინც უნდა იყოს ქვემოთ, რომ ჩაჯდეს შინ და რაღაცა სიმყარე ქონდეს. გამჭვირვალე მინები ჩავსოთ, არა პრობლემა. პრობლემა არის. არა, ну წინა დღესაც ხომ გაგაგებინათ ხოლმე. ხოლმე მაგაზე პრობლემა არ არის, თუ არა და ვინმე ისეც გამოვუშვებ, არა, ონლაინში ძალიან ჩვეულებრივ შეიძლება ურთიერთობა არ იქნება პრობლემა, მე მგონი, რა ვიცი. და სულ იყოს. იქამდე მივიდეთ, უბრალოდ ხარ ჯერ ცოტა მდორეთ მივიდეთ, იმიტომ რომ რაც საკითხებია საწყობი.
აგრეთვე თუ კი რაიმე კითხვები გექნებათ, შეგიძლიათ კომენტარებში მოგწეროთ, გამოიწერეთ ჩვენი გვერდი YouTube-ზე, Instagram-ზე და Facebook-ზე. თუ გექნებათ შეკითხვები, მოგწერეთ, სიამოვნებით გიპასუხებთ ჩვენი გამოცდილებიდან გამომდინარე. თუ დაუშვათ რაღაცა რჩევების მოცემა გინდათ სიამოვნებით მოგისმენთ, გავითვალისწინებთ და ვეცდებით რომ თქვენი გამოცდილებაც გავაზიაროთ ჩვენ ვიდეოებში მომავალში იმისათვის რომ ეს პროცესი ყველა მომხარებლისთვის, ვინც რემონტს აკეთებს ან აპირებს, ეს ისედაც სტრესული პროცესი მათთვის უფრო კომფორტული გახდეს.